ახლა კი ვიწყებთ კონკურსს და პირველ რიგში მივესალმოთ კონკურსის მონაწილეებს. მცხეთის ნომერ პირველი საჯარო სკოლის გუნდი. მარიამ გაგნიძე. თვალ ბავშვებო. ნინო ჯაფარიძე. ელენე გოგიბერიძე. მარიამ დიდებაშვილი და გუნდის კაპიტანი გვანცა ზანგური. მცხეთის ნომერ მეორე საჯარო სკოლის გუნდი. ანა ირემაშვილი. გიორგი ტიტვინიძე. ლაშა კიკნაძე. თინიკო კიკნაძე. გუნდის კაპიტანი გიგა უჩუბატოვი. 12 მოციქულის სახელობის საშუალო სკოლის გუნდი. მარიამ შიოლაშვილი. სალომე საჩანელი. ნინო ხურციძე. გვანცა ჩადუნელი. გუნდის კაპიტანი თამთა ჩადუნელი. მონაწილეები მხოლოდ გაიტოვონ ფარიანი ადგილები. მე კი გაგაცნობთ პროექტის შინაარსს. აქ წარმოდგენილი სამი საჯარო სკოლის მოსწავლეები სამ სხვადასხვა ნომინაციაში შეეჯიბრებიან ერთმანეთს და ეს ნომინაციებია. პირველი ნომინაცია გააგრძელე ლექსი, ავტორი ლექსისა. ეს იქნება მეორე ნომინაცია, რომელიც ასეთივე მსვლელობით წარიმართება. მესამე ნომინაცია იქნება უკვე შენი საყვარელი ლექსი. თითოეული გუნდის წევრმა უნდა თქვას თავისი საყვარელი ლექსი და სწორედ კარგად გამართულად და ლამაზად ნათქვამი ლექსი შეფასდება კომისიის წევრების მიერ. ამის მიხედვით გამოვლინდება ამ ნომინაციაში გამარჯვებული. შენთან მოვიდე ბოლოს. ეს არის გაგრძელე ლექსი. დაჯექი გიგება. ეწავა სადაც არავინ მიდის, დღეები დღეებს ცვლია ნავები. ეწავა სადაც რიკული ხიდის ცახცახებს როგორც ჩემი კლავები. შენ მითხარი რომ სხვა გვყვარებია. თუ იცით უპასუხეთ დროზეა კი ბატონო. შენ მითხარი რომ სხვა გვყვარებია, ის ჩუქნის ვარდებს, შენ კი გენაკლება. წითელი მზე აელვარდა მინებთან. მოდის ჩუმი და ცისფერი ღამე. უიმედო გულიც გერამ მინელ და შენც მინდაო ნაცვლევარო ამე. როცა მოვკვდები, იტირებენ ვიცი ჩემები. როცა მოვკვდები, ყველას უცხოდ მოგეჩვენებით, ხელს ვერ შემახევთ, სიცივისაგან დაიბინდებით ჩემი ერთგული მეგობრებიც კი შეშინდებით, მერე ამოჰყავს. ამომიტალა ამბას ყვავილებს, სხვის დღეობაზე შესანდობას ჩუმად დავილო თუ მომიგონებ, მხიარული ლაყი ფიქრებით ქვეყნებ, ყველაზე ბედნიერი მკვდარი ვიქნები და როცა ასწევ ღვინით სავსე თიხის ფიალას, გულშემთხრობილი გემოვნებულ სევდას გზას მისცემ, ხმაგაბზაურებ, ჩუმად იტყვი ჩემს შესანდობას, სხვის დასანახად ნუ იტირებ, ჩემ თავს გაფიცებ, ყაყაჩოდ არგა ეს ნიშანია გაზაფხულისა, რადგან ფერს მისცემს მაგ საფლავის უფერო ლოდებს, ვარდები დადგენ, მოციმციმე თეთრი ფუფუნთა, რადგან ბულბული ვარდის ტოტზე მოთქვამს და გოდებს, არ დაგავიწყდეს ია, ნაზია სამანი, ორქიდეები ასპრები და ქრიზანთემები სხვას მოედობი, ყვავილები ვიცი რომ გიყვარს, მივალე ისე თითქოს მე მეფერები, როცა მოვკვდები, არ დავყვარო ბევრიც რამე. გაიფიქრე რომ შენიც რამე ცოცხალს არ მახსოვს, არ მომაკარო. შენი თბილი სათნო ხელები შენს გულს რომ ვიგრძნობ ჩემთან ახლოს, ისიც გამათბობს. ნახე და უცებ გატრიალდი, აღარ მიტირო, ვიცი გარგებ და მწუხარებით სხვას ვერ წაბაზავ. თუ სიცოცხლეში მონაკლება მონები ბოლო, მკვდარს მაინც შენი სიახლოვით ნუ ვარ დამებადო. საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე. ერთ წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. თავს არ მოიკლავს ქართველი, არა, ის შეიძლება ბრძოლაში მოკვდეს. ერთი იმედით სიცოცხლე მარად გაგრძელდეს ქვეყნებ და განმეორდეს. საქართველოში როცა კვდებოდნენ, უფრო და უფრო წუხდნენ ამაზე. ერთ წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. ჩვენ ვაჟკაცობა ძველთაგან მოგვდევს, ყველამ გაიგოს, ყველამ იცოდეს. ერთი იმედით სიცოცხლე მარად გაგრძელდეს ქვეყნებ და განმეორდეს. რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს, სიკვდილის ყველა კარი დარაზეთ და იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როცა ჩვენ გავჩნდით ამ ქვეყანაზე. ორბედიანი წოვიდა მეთუთხმეტესთან გალოდინეს და მეთუთხმეტე კაცად შევიდა. 13 ლუდოვიკო კედლიდან იყურება. ციცას ეფერება ლუი მეთოთხმეტე. ხალხსმა დაუკარგა მეფის სიყრუემა მეფეს ხალხზე უფრო კატა ეცოდება. ხემძღვიმ საბას ნაუბარი მოისმინაო. ოღოღო, თქვა და თითქოს კიდე წინაო. მაგრამ ამით არაფერი გამოვიდაო. საბას ხმა როდი წააგაო კნავის კატისას. რაც შეიტანა, ისევ ის გამოიტანა იმისა ხელგათმულ ვერსანიან ელჩმა ქართლისა. წვიმა არ არის. საბას კაბა დაუსველაო. თოვლი არ არის. საბას თავი გაუთეთრადო. ყინვა არ არის. სულხან საბას აკანკალებს რა. რამ დაასველა, რამ დაათეთრა, რა აკანკალებს. საქართველოა მისთვის. წვიმაც, თოვლიც და ყინვაც. საინტერესო ჩატარდა ეს ღონისძიება, ჩვენც ვიმსჯელეთ, ვიფიქრეთ და რასაც ეხლა მე გადმოვწი და მოგახსენებთ, ყველა დამეთანხმებით ალბათ, იმიტომ რომ სულ ყველა ვხედავდით და სულ ყველა ვუყურებდით რა ხდებოდა და როგორ წარიმართა დღევანდელი ჩვენი ღონისძიება. დამსახურებულად მიულოცოთ გიმნაზიას და გიულოცავთ. ნომინაციას ლექსის ავტორი თამამად ვიტყვი რა. მეორე ნომინაციაში მეორე საჯარო სკოლას მიულოცავ ლექსის ავტორის. რაც შეეხება ხატულად კითხვას. ხატულ კითხვაში ერთი ხარვეზიც უკვე ირღვევა ლექსი. ამიტომ მიულოცავ პირველ საჯარო სკოლას მარგალიტს. ავტორების რედაქციის მასწავლებლების სახელიც არის და ჩვენც ბედნიერები ვართ, რომ სამივე სკოლამ, მცხეთის სამივე სკოლამ შეძლო თითო ნომინაციაში გამარჯვება. ეს უკვე ჩვენი პლუსიც არის, ჩვენი ქალაქის, ჩვენი მშობლების, მასწავლებლების და ყველას. მივუწვით რა ყველა. ძალიან საინტერესო საღამო იყო იმ და იმ მიმართულებით, რომ არა მარტო ლექსები, არამედ ყველა ნომინაციაში, რომელიც დღეს არის წარმოდგენილი, იგრძნობოდა თქვენი სიყვარული ქართული ლექსისადმი, იგრძნობოდა თქვენი სიყვარული ავტორებისადმი, იგრძნობოდა თქვენი სიყვარული ქართული პოეზიისადმი. დიდი მადლობა ბავშვებო, აქ მნიშვნელობა არა აქვს ვინ რა სიგელი დაიმსახურა, მთავარია რომ თქვენ მოხვედით და ჩვენი დიდი სითბო და სიყვარული დაიმსახურეთ. გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ. აი ეს მუშა, რომელიც ამჟამად უტყუია, იმიტომ ეტარებდნენ ათეული სახელით. მარიამ გაგიძეს უშუალოდ ეს იყო თავიდან გათვალისწინებული მხატვრულ კითხვაში ვინც გაიმარჯვებდა, ასე ვთქვათ, იმის ეგებოდა რა და წაიკითხე კარგი ლექსები. მადლობა გადავუხადო ჩემ კოლექტივს, თუ არა ისინი რა თქმა უნდა, მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ. დიდი მადლობა ქალბატონ ლანა მრევლიშვილს და ქალბატონ თამარ თუთიბაძეს, რომლებმაც ფაქტობრივად შემოწმეს ღონისძიება. მადლობა თენგოს ადმინისტრაციული საქმეების მოგვარებაში და გთხოვთ დავაჯილდოოთ ეს ბავშვები ამ ცირების აჯუქრით. თენგო. მცხეთის ნომერი პირველი საჯარო სკოლა. ნომერი მეორე საჯარო სკოლა. გიმნაზია, მოსიმე, გიმნაზია. დამეცნიებდი იმ ერთ აზრამდე, არსებობს მხოლოდ ერთი ნაბიჯი, უბუნებოდა გუმბერაზამდე. და თუ მზის სხივი წვდია ცანადებს, სამშობლოს ჩავთვლი სულის ნაწილად, არ დავიშურებ მისთვის არაფერს და სიცოცხლესაც მისთვის გავწილავ. ყველა იმპერია აქ არის, კვლავ ცოცხლობს გმირი იმპერია, შორს არის განთქმული შორს მისი მშვენება. აკურთხე უფალო ივერთა შენება. ამ ლექსს მე მივუძღვნი ჩემს ძმა სიმონს, გამარჯვებას არა აქვს შანსი. კვლავ ძვირებულად უხიმღამოდ მიდის ცხოვრება. ყოველ განთიას მზე მოდის და კენკავს ვარსკვლავებს და ყოველ ღამე უმოწყალოდ მერით ხოვდება მისთვის დღეები ექს გავსცემა უკვე ნაწამი.